ჩვენი ქვეყანა არ იმართება სწორად. Ჩვენ გვჭირდება სწორი საგარეო პოლიტიკა, რომელიც გავლენას მოახდენს საშინაო პოლიტიკაზე და სწორი საშინაო პოლიტიკა, რომელიც გავლენას მოახდენს თითოეულ თქვენგანის ცხოვრებაზე. Რა არის სწორი საგარეო პოლიტიკა? Რომელ თქვენგანს უნდა მეზობელთან ჩხუბი? Რაც არ უნდა უჟბური და ცუდი მეზობელი ყავდეს. Თუ უჟბური და ინტრიგანია, მით უფრო არ გინდა მასთან ჩხუბი. Rato unda vechubot, gamagebinet, chven rusets, rodesats mteli soplio enis mochrekit elaparakeb. Ara batono arts unda dauzvet. Rogorc amas Saakashvili ambobs, shvashi kho ari, lurts echubebi, lurts pekhvesh dauzvebi. Dadekhi da sheni kveqnis interesi daitsavi ise, rogorc amas aketebs normaluri sakhmtipoebi. Mek pirdebit tken imas, rom es sheuzleb rusetan urtiertobis am daalagebas. Მე დავიწყებ მათთან ქართომასშტაბიან დიალოგს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ბაზარიც გაიხსნას. Არასოდეს ომი საქართველოში აღარ იყოს, არასოდეს ჩვენი შვილები წინასწარ წაგებულ ომში აღარ დაიღუპნენ და ჩვენ იმასაც გავაკეთებთ, რომ აფხაზებთან და ოსებთან დავიწყებთ პირდაპირ მოლაპარაკებას, პირდაპირ დიალოგს და აღვადგენთ იმ ჩატეხილ ხიდებს, რომელიც სამწუხაროდ ჩადგა ჩვენ შორის. Arasodes ar damavițqveba. Potis dabomba. Arasodes ar damavițqveba. Sasazgro kateri idga ak gaxsovt tken. Akhaltakhali. Shvilebs armoferebia indeni chemi kmari randomi simkaters eferebuda. Itorot pirveli kateri iqo sasazgro zalebis akhali. Spetsialurat sakartvelostvis gaketebuli. Sheidzleboda momis tavidan atsileba. Ჩვენ რომ გონიერი პრეზიდენტი ყოლოდა. Მე ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით. ეს შეხვდი სააკაშვილს სამანგვისტოს და უთხარი: ვიშა, არ დაიწყო ომი, არ ჩაერთო, რაც არ უნდა პროვოკაცია იყოს, რომ დავიქცევით მეთქი. Მე მაქვს სრული უფლება, მას წაუყენო ბრალდება ამ ომის გამო, ისევე როგორც თითოეულ თქვენგანს. Და სანამ ჩვენ სააკაშვილს არ გავასამართლებთ, თუნდაც იმისთვის, რომ ძინარე ცხინვალი დაბომბა, აიქ დედას 22 წლის შვილი ლოგიში დაძინებული მოუკდა, მანამდე ჩვენ აფხაზებთან და ოსებთან საერთო ენას ვერ გამონახავთ, იმიტომ რომ ისინი ჩვენ არ დაგვიჯერებენ. ჩვენ შევძლებთ, რომ ქონდეს ისეთი საგარეო პოლიტიკა, რომ არც დასავლეთთან წავაგოთ, არც დასავლეთთან ქონდეს ცუდი ურთიერთობა, არც აღმოსავლეთთან, არც უახლოეს მეზობლებთან და რუსებთანაც ქონდეს ნორმალური ურთიერთობა. Როცა ჟურნალისტები ან ზოგიერთი უსინდისო პოლიტიკოსი კითხულობს ვაშინგტონი თუ მოსკოვი ქალბატონო ნინო, არავის სერიოზული ადამიანი ასეთ კითხვას დედამიწაზე არ სვამს. ვაშინგტონიც და მოსკოვიც, ისევე როგორც ამას აკეთებს თავად ვაშინგტონი. გადავჭურთავ პოლიტიკასო, ახალ ურთიერთობას დავიწყებო. აბა ჩვენ რა საცდელი ისავართ, კურდღელი აქა?